Heyu, mogę sam najpierw mogłoby to jest mega chłor, teraz moda redniki. Redniki. To jest jak mega dobre, bo jest jak czym jechali archi. To ukryp mi ore videos. Es gibic ebo rashit sim dgomareobs qvelaperi. Es aris is. Თქვენ კარგად ხედავთ დესკტოპს და დღეს ვაპირებ იმაზე გადაღებას ვიდეოს, ანუ რაში მდგომარეობს ვიდეო, რომ როგორ დაფიქსოს OBS-ის ლაგები, ანუ როგორ დაფიქსოთ, ანუ როგორ შევწყვიტოთ და დაფიქსოთ OBS-ის ლაგები, ანუ სტრიმინგის ჭედვა, რეკორდინგზე ჭედვა და ასე შემდეგ. ესე იგი მოდი ახლა დავიწყოთ უკვე display capture. ანუ ახლა ისეთ პონტია რომ ბევრ რაღაცას ვერ გავაკეთებ თქვენ თვალწინ, მაგრამ რაც არის არის. ესე იგი ბიჭები, პირველ რიგში აქ თქვენ არის თქვენთან просто არაფერი შავი ეკრანი იქნება. Display capture რა თქმა უნდა იქნება, ანუ არაფერი არ იქნება კაცო display capture-ის ადგილას. ანუ იქნება იმით თქვი რომ როდესაც плюс მიაჭერთ და რაღაც ჩვეულებრივად იქნება, მაგრამ თავიდან როცა OBS ჩაიწერთ, არაფერი არ იქნება, არც აქ, არც აქ. აქ ბიჭები არაფერს არ დააყენებთ. აქ კი display capture მაგალითად, აი აქ პლუს რო დააჭერთ. მისცემთ display captures. Display capture-ი არის მეგობრებო, აი ხან მე რა მე რასაც განაკეთეთ. აი desktop-ს და screen-ს. ხოლო game capture-ი რომელიც ისევ არის მხოლოდ მხოლოდ აი აქ. მოკლედ აი აქ, game capture. Game capture არის ის, რომ თამაშზე გადაიღოთ ვიდეო. მაგრამ როცა უკვე ოპერაში ან დესკტოპზე ხართ, მაგ დროს გადაიღებთ display captures. და კიდევ ერთი ბოდიში ჩემის კამი, რომელსაც ვზივარ ჭრეჭინებს, ამიტომაც sorry. ესე იგი, ბიჭები, პირველ რიგში შეხვალთ აი ამ OBS-ის გამოსაწერ საიზე. Ну, ჯერ უნდა დამიწყოს, მაგრამ არა უშავს. გადმოიწერთ, რა თქმა უნდა, OBS-ის გამოსაწერი ლინკი აღწერაში იქნება და პირდაპირ გირჩევთ. არ გასტრიმოთ Streamlabs-ით. არა. გადმოიწერეთ ეს პროგრამა OBS. ოღონდ ზუსტად ჩემი ლინკიდან, ის ზოგი სხვა ის არის საიტებიდან. ეს ვერსია ჩაიწერეთ. ის ახალი უფრო ჭედავს ვიდრე Streamlabs-ი. ამიტომაც ეს ჩაიწერეთ რა. ეს არ არის ძველი ვერსია, მაგრამ საშუალოა. ესე იგი, რომ აქ ყველაფერს გააკეთებთ, ამის შემდეგ შევდივარ setting-ებში. პირველში ბიჭები language-ი, რომელსაც გინათ მე English-ში მერჩონია. აი აქ მეორეში ბიჭები შეგიძლიათ დააყენოთ dark-ზე, ანუ ეს გაშავდება აქ აურობა, მაგრამ არ გირჩევთ მე გირჩევთ სისტემზე დააყენოთ, მაგრამ თქვენ გემოვნებაზეა დამოკიდებული, თეთრზე უფრო კარგად ჩანს ჩემი აზრით. ამის შემდეგ ბიჭები გადავდივართ სტრიმში. სტრიმში სერვერი ის იქნება სხვა რამეზე, ამიტომაც დააყენეთ YouTube Gaming-ზე. Server primers დააყენებთ ingest server-ზე. Stream case კი შეხვალთ Google-ში, გადახვალთ YouTube-ში. YouTube-ში გადაშვლის შემდეგ შეხვალთ ესე იგი აი აქ რაღაც ამ გრაფაში, შეხვალთ ანგარიშში, არა უფრო სწორად, შეხვალთ YouTube Studio Beta-ში. YouTube Studio Beta-ში შეხვალთ უკვე აი აქ პირდაპირ სტრიმინგი ახლა და აქ ბიჭები იქნება რა თქმა უნდა თქვენი stream key. სტრიმინგის სახელი, ანუ სტრიმინგის გასაღები. აი ამ სტრიმინგის გასაღებს დააკოპირებთ. დააკოპირებთ ამ სტრიმინგის გასაღებს და ჩარწერთ მხოლოდ აი აქ stream key-ში. ამის შემდეგ გადახვართ output-ში. Output-ში ბიჭები, output mod-ი ეყენება simple-ზე გადააყენებთ აი ამაზე Edway-ზე. მოდი დავიწყოთ streaming-იდან პირველი რაც არის. audio tracks-ს აყენებთ აუცილებლად პირველზე, encoder. ესე იგი აქ რა ხდება, ცოტა შეიძლება გაიწეროთ, რომ ბიჭები, მაგალითად თქვენ თავიდან როდესაც streamout streams როცა გაუშვებთ ან ვიდეოს როცა იღებთ, ამ ვიდეოს და streams-ის გადაღების დროს ეს სტრიმი და ვიდეო არის თქვენი პროცესორის ხარჯი. ანუ მაგალითად მე ხომ აქ i5-ის ხარჯია. სანამ setting-ებს გადავაყენებ, მაგრამ არ გირჩევთ იგივეზე დატოვებას. იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცუდი. ბევრს უნდა გურდება პროცესორი, როგორც იცით და ბევრს აქვს პრობლემები, რომ i5 გამიფუჭდა, i7 გამიფუჭდა, i8 i8 არ არის, მაგრამ i9 და i7 და ესე იგი წუწუნებენ. ამიტომ თქვენც იგივე რო არ მოგივიდეთ, გადააყენეთ NVIDIA AMS
აი 264-ზე. ეს Nvidia Evens არის Nvens უფრო სწორად არის ვიდეო კარტა. ხოლო აი ეს 264 თუ რაც არის. ეს არის უკვე პროცესორი. ამიტომაც ბიჭები, SN2 ორივე იცი რატო წერია. როდესაც აქ encoder შეხვალთ და დააყენებთ ამაზე, თქვენ უფრო გაგიადვილდებათ სტრიმები, იმიტომ რომ Nvidia Evens არის Evens რატო აუჩევ Evens არის ვიდეო კარტა, ხოლო ეს i5 რა თქვენ პროცესორი. ესე იგი, ორივე რატომ წერია აქ? ესე იგი, სტრიმის მთლიანი სიძლიერე იყოფა შუაზე. ნახევარი სიძლიერე აწובה ვიდეო კარტას, ნახევარი კი პროცესორს. აი, ერთხელ. ორი. ის სამი რაღაცებს ორივე ხომ მეჯავში. სადღეს? მომდის. სა. ჩვენ მან დამიყარეს. და გადი ხა ვიდეოს ვერ. მოკლედ გოდიში ძალიან დიდი მოვედი ისევ ვერ დავასტოპე ვიდეო მე მეგონა დავასტოპე. ამიტომაც ბიჭები დააყენებთ ამ ორზე და ნახევარი სიძლიერე გაისტრიმებ ვიდეო კარტის ხარჯზე, ნახევარი კი პროცესორის ხარჯზე. ეხლა ამ ყველაფრის შემდეგ თქვენ გაგიადვილდებათ სტრიმები, აღარ გაჭედოს კომპიუტერი იმდენად როგორც ჭედავდა სტრიმის დროს. სტრიმიც იმდენად აღარ გაჭედავს. ამის შემდეგ, კაი, მოდი ამას მოუშორდეთ ახლა და გადავიდეთ Enforce Streaming Service Encoder Settings. მონიშნავთ აი ამ რაღაცას ტიჩკით. Relays Output-საც მონიშნავთ. შეიძლება ეს თავიდან მოვე მონიშნული იყოს. აქ ბიჭები 1287-ი, როგორც მოგიხსენებათ, არის 720p, ანუ აი ბოლოში რა წერე 720p-ზე რო სტრიმავ ხოლმე. რატო არ სტრიმავ 1080p-ზე? შვენიერი ვიდეო კარტა მაქვს 1050 Ti, მაგრამ რატო არ სტრიმავ? ბევრს უშდება კითხვა, რატო არ სტრიმავ 1080p-ზე? ეხლა უყურეთ. მაგალითად, ავიღოთ ნებისმიერ თამაში Fortnite, ხო? მე ვსტრიმავ ხშირად Fortnite-ს. Fortnite-ში მაგალითად მოგეხსენებათ, ბევრს აქ costume making სერვერები, ანუ ასკაციანი სერვერები, სადაც შედიხარ და ბევრი მაგალითად ერთი YouTuber-ი Kiko, როგორც მოგეხსენებათ, Kiko აკეთებს, ესე იგი matchmaking-ებს, სადაც კოსტუმებს ჩალიჩობენ. კოსტუმი არის ბოლო ზონაში რო იყრებიან ხალხი, მანამდე რო არ მოკლავენ ერთმანეთს და ბოლო ზონაში რო აყრიან. ამ დროს კომპიუტერი ჭედავს ხოლმე. ანუ ბევრი კომპიუტერი ჩემის კი ჭედავს. გინდა სტრიმინგი გქონდეს, გინდა არა, მარა. სტრიმინგის დროს ვისაც ცოტა მაინც კარგი კომპიუტერი გაქვთ, სტრიმინგის დროს თუ გინდათ რომ არ გაგიჭედოს და ჩვეულებრივად ითამაშოთ არენებზე და რაღაცებზე და ანუ თვითონ სტრიმის დროს დააყენეთ 1287-ზე, მაგრამ ვისაც სუსტი კომპიუტერი გაქვთ, არ დააყენოთ ამაზე. დააყენეთ უფრო დაბალზე. ანუ კომპიუტერის პროცესორზე დამოკიდებული, ამას თქვენ თვითონ მიხვდებით. სტრიმს ჩართავთ, გაჭედავს, უფრო დაბალზე დააყენებთ. სტრიმს ჩართავთ, გაჭედავთ, უფრო დაბალზე დააყენებთ და თუ ვაფშე შეუძლია OBS-ი, გაკაჩავს, თუ ვაფშე არ შეუძლია, არა. მოკლედ, ამ ვიდეოს იმიტომ ვიღებ, რომ ვისაც OBS-ი გიკაჩავთ და იმის პრობლემა მაგავთ, რომ ცოტა მაინც გიჭედავს ან კარგად გიჭედავთ, ოდნავ მაინც დაგეხმარებით. შეიძლება ვაფშე არ დაიფიქსოს, მაგრამ ოდნავ მაინც ხო დაგეხმარებათ ეს ჩემი ვიდეო რაფში. და თუ ვინმეს დაგეხმარებათ, გთხოვთ, რომ კომენტარებში დაწეროთ აუცილებლად. ესე იგი, Relays Output-ი. ამას ჩვეულებრივად დავყენებთ, Rate Controls აყენებთ. SABR-ზე bitrate-ი რაში მოქმედებს? შევდივართ speed 100G თუ რაღაცა მოიცა როგორ არის 100G. აუ ეხა ამაზე ჩალიჩი არ მინდა speed test-ზე შეხვალთ მოკლედ. ამას აღწერაში აღარ დავდებ, ყველა მიცის. Ну, შეგიძლიათ აქაც შეხედოთ speedtest.net. აქ ბიჭები აგდებს ორ წამით თუ შეგეი. აქ ყველაფერს აგდებს, სილკნეტი მაქვს მე, აქ თქვენ რაც გაქვთ იმას ამოაგდებს. აქ კი არაფერს თბილისში რო ხართ, მაგასაც ამოაგდებს და აწვევით go-ს. ამ პროგრამით ვიგებთ რამდენი გაქვთ ინტერნეტი, რამდენი მოგეწოდებათ ინტერნეტი. Nice ერთი პინგი, nice. Wow, რაკა ინტერნეტი მაქვს. Nice. მარა ძალიან კაცი არ არის. სტრიმი
სელფნეტი არ დააყენო, თხოვნა იქნება. მაგთის გირჩევთ ან კავკასუს. ესე იგი, უფრო იაფია და უფრო ხარისხიანი. მე რა ვქნა ხა მშობლებზეა დამოკიდებული, თორე დიდი სიამონებით ერთ სამსაც არ გავჩერდებოდი მაგთის ზემე ყოლებოდა, მაგრამ არ აღშავს. ესე იგი, დაუნლოდი არის 31.34 მეგაბიცი წამში. ერთი პინგით მშვენიერია. 31. რაღაც. ესე იგი, მოდი რო არ გაგვიჭirdეს და რაღაც 25-ზე ხომ იყენია კილობაიტი. ჩოლებიოთ. აკ ამას მოშლით. აშლით. შეხვალთ ისო აქ, რაც წინაზე ამოგიგდოთ, რაღაც თქმა უნდა. სპიდ ტესტმა ბოდიშით 31.34 და მოდი რო არ გაგვიჭirdეს. პირდაპირ აქ ჩავწერთ 35 და ნორმალი, მაგრამ უფრო დაბალზე უნდა დააყენო. უფრო დაბალზე რო დააყენო, უფრო კარგი იქნება და მაგალითად დავაყენოთ 25-ზე. როგორც ეყინა. ამაზე ბიჭები არ გაგიჭედავთ და ესე იგი შეიძლება ეხა რატო დავაყენე 25-ზე, შემდგომ დამეყენებინა 31-ზე. იმიტომ რომ სტრიმს რო ვთავთ, სადღაც 5 მეგაბაიტი მეაქ სტრიმს. რამდენი გჩებათ? 25. ხო და იმ 25-ს აგერ ისედაც გიწერიათ. მაგრამ გაჩნია შეიძლება თქვენ გქონდეთ ინტერნეტი 20, ან რაღაც. ამის შემდეგ მიუხედავთ ყველაფრისა, გათვლით და ისე დააყენოთ. ეხა მოდით ამებს უკვე მოშორდეთ, აღარ გჭირდება ოპერა. ესე იგი, keyframe აქ ეწერება ბიჭები ნოლიანი და თუ YouTube-ზე სტრიმავთ აუცილებლად წაშალეთ ეს და დაწერთ ორიანი, იმიტომ რომ არ გაჭირო სტრიმმა. აქ კი max quality high-ი, keep use 0 და max frame-ის რაღაცა 2-ზე დააყენეთ აუცილებლად. შეიძლება იყინოს, მაგრამ თუ არ ეყინება 2-ზე. დანარჩენი აქ რაც არის იგივე. რეკორდინგშიც ასევე არაფერი შეცვლა არ გინათ, იგივენაირად ეყინოს როგორც არის. აუდიოშიც არაფერი შეცვლა არ გინათ. აუდიოშიც არაფერს არ შეცვლით, როგორც ვთქვით, გადავდივართ ვიდეოში. აქ ბიჭები სტრიმზეც არის დამოკიდებული, მარტო იქ არაფერი არ არის. ვიდეოში უთითებ სტრიმის იმასაც, რამდენ რეზოლუციაზე გაისტრიმება და არა მარტო ვიდეოზე. აქ ბიჭები არის რეზოლუციონი 1920x1080 რეზოლუციაზე ვსტრიმავ მე და აუთფათი როგორც მოგეხსენება 720p-ზე. ესე იგი აქ კიდე scaling 32 sample-ზე დააყენებთ, linkos 32 sample-ი აუცილებლად და 60 fps-ზე დააყენეთ აუცილებლად, იმიტომ რომ სტრიმ არ გაჭედოს, ბევრს ძალიან უჭედოს, მაგრამ სტრიმ არ უარ გაჭედოს, დააყენეთ 60-ზე. Hotkey-ში არაფერი არ არის, მაგრამ აქ მაინც გეტყვით. ესე იგი start streaming, მაგალითად რო გინდათ რომ პირდაპირ თამაში დაიწყოს სტრიმი. Start streaming-ს დააყენებთ მაგალითად ნებისმიერ ღილაკზე, მაგალითად თქვენთან მოიცა ესე იქნება. აი ეს ცარიელი ყველაფერი. მაგალითად გინდათ F12-ზე დაიწყოს სტრიმი და გაიჩიშოს F10-ზე. მაგალითად გინდათ ვიდეოც დააყენოთ მაგალითად რამე სხვა რაღაცაზე და დაიწყოს სტრიმი. ასე მომნიშნავთ ყველაფერს, მაგრამ მე ამჯერად მირჩევნია ვიდეოზე დავაყენო ვიდრე სტრიმინგზე. აი ეს F12 starting recording-ზე და stop recording-ზე ესე. შეიძლება start streaming-ზე სხვა ელაკები დააყენოს. ან ვაფშე რეკორდინგში ამუშავოთ და იქ გადაიყვანოთ და ესე დაწეროთ. ამის შემდეგ edit-ზე გადახვალთ. process priority normal-ზე და color space-ი 601-ზე, partial-ზე და მეტი აღარაფერი აღარ გჭირდებათ. okay-ს მისცემთ და ესეც ასე მზად არის თქვენი OBS-ი გასასტრიმად. როგორც კი მიაჭერს starting streaming-ს, გაიშვება YouTube-ზე live. აქ ბიჭები არ დაგჩეთ ხოლმე ესე. თორე უყურეთ ჩემი ხმა წდება. აი. აღარ ის მოდა. აი უყურეთ. აღარ ისმის, იმიტომ რომ ამას როცა აქ დაწევთ თქვენი ხმა აღარ გაისმება, მაგრამ როცა ეს აწეული გექნება და ეს ბოლომდე გექნება დაწეული, ესე იგი, მაგალითად გინდათ რომ starting stream-ის ფოტო რო გიდევთ და ვიდეო ჩართოთ და თქვენი ხმა არ გამოჩნდეს. ამას დაწევთ მიკაუზიოს და desktop audio-ს დატოვებთ და მარტო მუსიკის ხმა იქნება. მე ეს stream-ს რო ჩართავთ, თქვენ ხმას აუწევთ და ჩვეულებრივად გააგრძელებთ. აქ როგორც აგიხსენეთ, იგივე ყველაფერი game capture და რაღაცა. და მოკლედ
რა ვიაბციე, აბა მე თურაფერს ვეღარ დაგიხმარებით და ვეღარაფერს გავაკეთებ. ამიტომაც კიდე ერთ რაღაცას გეტყვით ფაილში რომ შეხვალთ, მაგალითად ვიდეო გადაიღეთ, შეხვალთ ფაილში, შოუ რეკორდინგს მისცემ და აქ იქნება თქვენ გადაღებული ვიდეოები. და აქ ნახავთ თქვენ გადაღებული ვიდეოებს. და რა ვიცი, აბა მეტი არ ამგონია რამეში დაგეხმაროთ და მეტი არაც არაფერი გჭირდებათ და თუ რამე აუცილებლად ვერ გაიგებ, დამიკონტაქტდით. სტრიმზეც ბევრჯერ დევს ხოლმე ჩემი Facebook-ის ლინკი და შეგიძლია სტრიმზეც მომართოთ და დაგეხმარებით აუცილებლად და აბა ჰედა, აბა ჰო. მომავალ შეხვედრამდე რამდე და peace-ს შეხვდებით მომავალ ვიდეოში. Peace.